მოკლედ ეხლა გადავუხოთ აქ და აქედან ნელ-ნელა გავცდებით დასახლებულ პუნქტს. აუ. აქედან ნელ-ნელა დასახლებულ პუნქტს გავცდებით და მივალთ ნელ-ნელა იმ ადგილზას, სადაც მეორე მსოფლიო ომის მერე გერმანელი პატიმრების ცხედრები წამოიღეს, დამარხეს. ეს რა არის, ძაღლია თუ? კი, ძაღლი. დამარხეს და დაწვეს. და ამბობენ, რომ ღამ-ღამობით, ანუ ველია ეხლა იმ მინდორს, იმ ველს რო გავივლით, ეხლა დაინახავთ თვითონ. ამბობენ, რომ ღამ-ღამობით იქ რაღაც ხმები ისმის. გოგლა, გახსოვს ჩვენ რო გადავდიოდით ხომე, რამდენჯერ გვიწივლია, გვიკივლია? რაღაცა ხმები ისმოდა ხომე ღამ-ღამობით. რა არის, იცი, იქ არის ველები, ქარებია რა. სულ ქარია და როდესაც ხორბალია, და წყნარი და ძაღლი. როდესაც ხორბალია და ეგეთ რაღაცეები მოდის, ქარის შრიალს უცნაური ხმები მოაქვს. და ნამდვილად გავს რა ამ ჯარისკაცების ხმებს და ფეხის ხმას და რაღაც შეძახილებს. მოკლედ ეს უკვე <clears throat> ბოლო მონაკვეთია. ეხლა გავცდები დასახლებულ პუნქტს და <clears throat> ჩემი ფანარი მომაქვს. ხო არ იძაბები ქეთევან? კი. და ვნალობ უკვე. ხო, აი ეს არის უკვე ბოლო მონაკვეთი და ხმები არ მიყვარს საშიში. ხო, ხმები რო გავიგოთ, ამისთვის უნდა ჩაუწიოთ ფანჯრები და ასე არა, რომ არა, არა. ფანჯრები უნდა ჩაუწიოთ იმისთვის, რომ გავიგოთ. და რა არ მინდა, აუცილებელია გავიგო? კი. არა. აუ, ეხლა კაი, მე ჩემ მხარეს ჩაუწევ. მე ეს ჩემ მხარეს. კარები ჩაკეტილია, არ ინერვიულოთ არავის. ეხლა ტურები და ეგეთი რაღაცები ბლომად დადიან და მაგის არ შეგეშინდეთ ეხლა. აი თუ მართლა რამე გავიგე ესეთი მისტრიული. მე უკვე მე რა ჩავწევ. აქედან გავდივართ უკვე. აქედან გავდივართ უკვე. ლიახუზეი. ბოლო როგორ შეიძლება? ა? როგორ შეიძლება? რატო უნდა გათიშო კაცი? ეს შენია და იმიტომ. ღვიდი გაიკეთე. ამის იქით უკვე. კარგი. აი ხა უკვე აი აქედან იწყება დაახლოებით უკვე ის ადგილები, სადაც იყო ეს, სადაც არის მანახე. სადაც არის ეს სასაფლაო. მოდი ახ წინ გადავალ. არჩი, არჩი. შენ აქედან გადამიღე, მე ტელეფონით ვერ იმას და უბრალოდ მოტრო გავამაყოლე. გადადის უყურე. ხო, უნდა გავიხედო ზუსტად არ მახსოვს საით არის. აქ მოვა. შენ რად გინდა რომ შენ გადმოდი? შუაში ხარ, ამიტომ იყავ. არ მახსოვს აქეთ არის თუ იქეთ არის რა, უნდა გავიხედო. ყველაზე მეტი. მანქანის კაი რო დაკეტო შეიძლება? მადლობა. არაფერი შემოხდება. მე ხარ წუსი იმოს თუ არ გადავდიდე. აი გეშინია გოგიტაა? გეშინია? ეშინია არა ეხლა. შენ თუ გეშინია მეც მეშინია მაშინ. იქით ამას არის. თუ ეშინია, მაშინ ყველას დაგვეხა. დარხეულ. მიდი მამი თხიმა. აი. არა, საშიში არაფერია, მაგრამ თავისებურად იძაბები ახლა, როგორც არ უნდა იყოს, მაინც ისეთ ადგილას ხარ ახლა, რომ. შოთ. აი თიშე რა. აი. შორ წამ. ო გაბრიელ, მოდე, მოდე, მაგას რო იცოდე. მუსიკები არ შემოვიდეს, თორე ეგრევე კოპირაიტს ამიდებს, დაუწი ახლა. არ მაგინდა ეხლა ბიჭი. აი აქეთ იყო წესით. აქ იყო, აი გვერდზე იყო ბიჭო ეს. აქეთ? აქეთ აი. ეს რა შუქი რტყოს იქედან დო? აი ეს რა შუქია აქ? მან ეს? ჩემ შუქია? აა. არა, ეს შიში და ამე კი არა, უბრალოდ. არა, არა. არა, სმელია. 57. მამიკო და შიში. მეთქე. სახლს ვენახი აქვს თავისთვის არის. ო აქეთ ვენახებია. მამიკო. გაუფუჭე პრიზის, არა ვენახი. აქეთ გაუშენებიათ ვენახები, ხო, ეტყობა ვიღაცას, მაგრამ აქეთ ეხა ჩემს იქეთ არ ჩანს, თორე აქეთ დაბლა ჭაობებია, აი აქ. მაგ ჭაობებშია გადაყრილი უამრავი გვამები და რა ვიცი, მთელი ამბები. დასახი ჩრივდა. ო, აბა სად წავიღოთ იმდენი სხეული დასახიჩრებული და გადაყარეს იქეთ. აი აქ. ეხლა ძაბას როგორ ეშინიათ? მე გვექნება. ეგოები ყავს? მამი გადავიდეთ დასაკეთებლად. თუ მინდა. აჰა, გადაიღე, რა ვიცი, მე მგონია რომ თან გინდა რომ დააკვირდე რაღაც. ყველაფერს ვახერხებ. მაგა ცოტა შეცვლილა აქაურობა, იმიტომ რომ ცოტა უფრო სხვა ვითარება იყო ხოლმე. როგორც ჩანს, აითვისეს. მე იმ ვიდეოს კიდევ ვერ ვიწყებ, რო თქვი სასაფლაოზე ეს ხმა გავიგეო და ვიდეო რო ჩართე. უფრო მაკრიშკა გაგვიზგრეს ჩემი. ხო? დაურჩევით და ო, აი აქეთ არის, აი სწორად წამოვედი. აი აქეთ მხარე, აი აქეთ. აი ეს ველია მთლიანად, მოიცა გავანათოთ აბა. ჩემი ტრაწიანი განათება თუ განათე ხო. ეხლა უფრო ჩავაბნელე მგონი. აი ტურას ხედავ. აბა გავასათე და ტურას. ან აქას აქტუალებდნენ და ანუ ჩემ ბავშვობაში უფრო რაღაცა სხეულს ხედავ და რა. მძაფრად და საშიშად აღიქმეოდა ხოლმე და ეხლა აღარ არის. ეხლა დიდად ვაფშე არ მეშინია. ეხლა რომ გავიზარდე ეტყობა იმდენად აღარ მეშინია. ამ ბიჭო მათ ესო ღია ის მაგრამ რა არის, იცი? ღია იყო ქარი უპერაოდ აქეთ იქ და ეხლა შენობები ბაღები და ისინი ქარი აღარ არის. ეხლა ვნახოთ ეხლა გადავალთ და მარანას უდაბნო. რო გადავალთ, მერე მოვისმენთ. მარანაი. ამ ხმებს. ეს იქით რა არის? ო, გაბრიელს მე მგონი პარანოია აქვს. მოიცა ორი წამი, ეს იქით რა არის? იმდენი შუქებია იქ. რაღაცა. აბა, წამით. აუ მთებს არ გავს? მთები არ არის. კაი, აფე ხმა არ არის წევიც, მაგრამ კაი. მე მესმის ბაყაყების ხმა. აბა. შიშათ არ მია. ე, უკან წავიდა მანქანა. სად წავალ? მოკლედ აი ეს ადგილია, აი ეს მონაკვეთია, სადაც იმარხებოდნენ გერმანელი ჯარისკაცები. მათი ნაწილები, რაღაც სხეულის ნარჩენები ვა. მოხვედი. ორი წამი მე არის. და იქით დავინახე რაღაც სხეული აი. სხეული არა, ის დაინახე. არა, რაღაცა მართლა სხეული დავანახე. და აქედან მოდის ხოლმე პერიოდულად რაღაცა უცნაური ხმები. ზოგი ჯარისკაცების ხმას ამსგავსებს, ზოგი სამხედრო ფეხის ნაბიჯებს, ზოგი ტირილს, ზოგი ღრიალს. მთელი ეს ტერიტორია, ეხლა ფეხი სადაც გვიდგას ჩვენ, აქაც აი ესე არიან. სუძვლებია ამ გერმანელი ჯარისკაცების. გერმანელი დაჟე? ხო, მეორე მსოფლიო ომის მერე აქ ხდებოდა მათი დასაფლავება. ჩუ? არ მოგდის ისე უცნაური ხმები? კი. აა, რეიკი, რეიკი, რეიკი. ეგეთ ბაყაყის ხმები მესმის. შეგიძლია წახვიდე იქ წინ მარტო? თევზს არ გავს აი იქით? ჰა? შუქები რო არ შეგიძლია წახვიდე წინ მარტო. მფრინავ თევზს არ გავს აი იქით შუქები რო არის ეხლა? მფრინავი თევზები აქ ბევრჯერ არის შემჩნეული სხვათა შორის. რაღაცა მსგავსიობი. შეგიცები, აი ის არ გავს. ნახე რა მაგრა გავს შუქები აქვს ესე გვერდებზე ყველა მფრინავ თევზს. რაც იმციმებს მართლა იქ? აბა ასე იქ სიზომე გააკეთე უწოდ. ღამით ვერ შვება ვერაფერს. ცადე აბა ორ წამი. აუ რაღაცა ციმციმებს რაღაც უცნაურად, თან აქეთ-იქით დახტის. ხო მაგაზე ამბობ? კი. თვალები დამავემავაჭე. ო, აქ ტელესკოპი. კაი, წავალ მე ჩავჯდები აბა და თუ არა ხარ კუანა დარჩი გარეთ. ნახოთ აბა როგორ არ შეგეშინდება. წავედით ჩვენ. წავედით, აბა. ჩვენ წავედით. დაჯე? ვერ წაიდე. როგორ მობზრიალდა? არაფერი არ არის, ორ წამი ასე იქ სიზომე გააკეთე, მაგრამ ხო აი იქით რა გევედრები. ნუ რაღაცა ციმციმებს იქ წითელი ხო და შენ. რა იყოთ? წითელი მე თუ რა ყველა და მაგაზე არ ვამბობ, აი იქით ვამბობ მე. თეთრად რო ციმციმებს. ხო, ვენახია რა იმიტომ. რა ვენახე, ეტყობა ეს ის არის. ტურაი. გორის ანძები. ვიშკა, ვიშკა. გორის ანძა. Can you give me the phone, mate? Just for 1 second. წავიდა ეს აბა ნახეთ კადრი ვერ დავინახე. გაზა, გაზა. ცოტა ის ცოტა წავიდა ეს არსება. აუ არა წიო. ეს მარტო ეს კაი ჰა ჰა რა ჰა. იმ არსებას რა ქვია? მაღალი რო არის და თავი რო აქვს. რეიკი? არა, მეორე, რომ უფრო მოგონილი რო არის. სლენდერმენი? არა, სლენდერმენი არა, მაღალი რო არის და ესე ბიჭო, გამოშვერილი. ის კინო ხო იცი ე? კანისფერი რო კი არა. აი მეორე მსოფლიოს დროინდელი გერმანელებს არ წამოიყვანენ წამოიყვანენ და ერთი დამწვანე გენერალიო რა. ხო. თავის ბატალიონს რო აყენებს მიწიდან. ხო. და რო დაერევიან ხალხს. ეხლა კინო გაიჭირ. რაღაცინებს მერე მოვლენ და წაკუზავენ ეგრე. ჰა? მოვლენ და წაკუზავენ რაღაცინებს. გერმანელი ჯარისკაცები. თუ ენები ისე ეხა დავიბიტო რა. მოკლედ მეგობრებო, არანაირი გერმანელი ჯარისკაცების სასაფლაო ეს არ არის. ტყუილია ეს ყველაფერი, უბრალოდ ამათი მცირეოდენი ის მინდოდა. რა ქვია იმას? ადრენალინის შიშისგან გამოყოფილი, რომ ღამით კარგად დაეძინათ. ხო, აბა რა უნდოდა გორში მარანაში გერმანელი პატიმრების სასაფლაოს. მოგატყუეთ, გაგეხუმრეთ. ჩვეულებრივ ვენახები გააშენეს აქ, ა? ხილეულობა, ელე მიხვდა, ელე ხო მიხვდი? ელამ თავიდანვე გაშიფრა, მაგრამ მაგე მელია წინ გადახდა ვერ დაინახეთ. აუ ეს ლურჯი რა ლამაზად არის. მანდ არის ეკლესია სალოცავია. ასე რომ ღამე მშვიდობისა, კარგად დაგეძინებათ. პაკა.